ჩვენ ახალგაზრდა დემოკრატია ვართ და შესაბამისად ჯერ კარგად არ ჩანს, მაგრამ უნდა ვიცოდეთ სხვაობა ანალიტიკოსსა და პოლიტიკოსს შორის. სამწუხაროდ, უმეტესობა, ვისაც თქვენ ხედავთ ტელევიზორში, არის ანალიტიკოსი. ანალიტიკოსი არის პირი, რომელიც ისმენს ინფორმაციას და საკუთარ კომენტარსა, გამარჯობა, კომენტარსა და ანალიზს გთავაზობთ. პოლიტიკოსი არის ადამიანი, რომელსაც ესმის ხალხის პრობლემა, რომელსაც აქვს გამოსავალი ამ პრობლემების მიმართ და რომელიც მოქმედებს თან, აქტიურად რაღაცას აკეთებს. მაგალითად, ჩემი კამპანია აზარტული თამაშების წინააღმდეგ, რომლის მიხედვითაც ჩვენ ჩამოვახსნევინეთ კაზინოების და გემბლინგის რეკლამა მთელ ქვეყანაში, ეს სწორედ პოლიტიკოსის საქციელი იყო. პრობლემის გაგება, გამოსავალის შეთავაზება და მერე მოქმედება. ანალიზი და კომენტარი ეს არ არის პოლიტიკოსობა, ეს არის კომენტატორ ანალიტიკოსობა.